Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეაში გუშინ გამოფენა გაიხსნა. ხელები ასე ქვია ექსპოზიციას, რომელიც საქართველოს მასშტაბით არაერთი რეგიონიდან და ქალაქიდან ჩამოტანილ ნამუშევრებს აერთიანებს. გამოფენაზე წარმოდგენილია 200-ზე მეტი ავტორის ნამუშევარი, ხელნაკეთი ნივთები, სამკაული, სუვენირები, თეკა და თიხისაგან დამზადებული ნამუშევრები ერთ სივრცეში გაერთიანდა. გამოფენა სტუდია ენის ორგანიზებით გაიხსნა და 3 დღის მანძილზე გაგრძელდება. Მონაწილეობის მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შევაფასოთ სხვა ბავშვების ნამუშევრებსაც და ამით უფრო განვითარდებით. მასშტაბურია ჩვენი გამოფენები, ხშირად საზღვარგარეთაც არის გასული და ხშირად ვიღებთ ხოლმე მონაწილეობას სხვადასხვა გამოფენებში. თბილისში ჩამოყვანა არის ძალიან დიდი მოტივაცია, მაგათ სადმე ხომ უნდა რეალიზდეთ. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს რომ ხოლმე თბილისი. პირიქით რეგიონებში და აი რაბათში ქონდა ჩატარებული, ბათუმში იყო, ბორჯომში იყო, საქართველოსაც გავცდით. თბილისის მე18 საერთაშორისო კინოფესტივალი დღეს აიღებს სტარტს. ფესტივალი კინო